გამარჯობა მეგობრებო, მოდით შევარჩიოთ ტანის ყველაზე ცუდი ნაწილები. არ ვიცი რატომ ქვია ასე. მე მგონი ძალიან ცუდი რანკინგია, ძალიან სასწაული რაღაცები შეგხვდება, მაგრამ თქვენთვის რას არ გავაკეთებ? აბა დავიწყოთ. 1 2 3 4 5, იმედია მოასწარი რომ დაალაიქო, გამოიწერე აუცილებლად და წავიდა. კბილები, აი ესეთი კბილები ძალიან ცუდია რა თქმა უნდა. ცოდოა, მეცოდება მეათეზე. One kidney, ანუ ერთი რა ქვია მას არ ვიცი რა ქვია. ნუ ცუდია, მაგრამ ამის გარეშეც ცხოვრობენ, ვიცი, მეექვსეზე. Legs. რა ჭირს ფეხზე, არაფერი არ ჭირს, ისეთი ცოტა გასაპარსი აქვს. ნუ რა ვიცი, ცუდი არ აქვს მეოთხეზე. Tongue, ენა. ცუდი ენა აქვს? ცუდი ენა აქვს, ანუ ცუდ რაღაცეებს ლაპარაკობს, მაშინ ცუდია. ყველაზე კარგი პირველზე დავაყენოთ. ბრმა ნაწლავი. ჩემ მილენასაც ამოჭრილი აქვს ბრმა ნაწლავი, ამიტომ არ ვიცი, არაფერი არ არის ისეთი. თვალები, ცუდი თვალი გაქვს, ვიღაცას ცუდი თვალი დაადე? კაი, არა უშავს, კაი მეხუთეზე. Hands, ხელზე რა გჭირს? არაფერიც არ გჭირს. კაი ხელი გაქვს, პირველზე იყოს. შემდეგ ყური, ყურებზე რა გჭირს? მეშვიდეზე. Nose, ცხვირი მესამეზე და მეორეზე იქნება. Uh-oh. ბევრი ლაიქები და კომენტარები, მეორე ნაწილში შევხვდებით 1000 ლაიქის მერე დროებით.